გამარჯობა, მე ვარ მევლოდ მელაძე, პროფესიონალი ავტომობილელი. დავიწყოთ. კარგი მძღოლი იზომება იმითი, რამდენად შეუმჩნევლად გადაადგილდება, როცა ქალაქს ეხება. აქ ზაჯვარედინზე მწვანე ენთო ძმაო და შუაში გავეჭხირე, ხო, ეს არასწორია. მარც მოწმის აღებას ვსწავლობდით და არა ავტომობილის მართვას. როგორც კი გიწევს ერთიდან მეორე ბანში გადასვლა, აი პრობლემა სწორედ აქ არის, რომელსაც ის ადგილი, ანუ აბსოლუტურად გაუვალი ადგილი, თავიდან ბოლომდე განმუხტა, იქ იმ ადგილას საცობი აღარ არის. ლოკომოტივს უეჭველი ვიპოვით, შეიძლება არა ისეთ მძლავს, როგორც ფორმულა 1-ია, მაგრამ რაღაცა ლოკომოტივი, რომელიც ქართულ ავტოსპორტის ყველა ვაგონს ერთიანად წაიყვანს, გზას ვადგავართ, რომელიც ძალიან დიდი მწვერვალებისკენ მიდის და მომავალი თაობა ვფიქრობ, რომ უკვე ოლიმპიური სახეობის გამარჯვებულიც უკვე მალე გვეყოლება. ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება, ანუ ყველას გონია, რომ ავტომობილია ერთიც, ავტომობილია მეორეც. და ანუ მართვის ერთი და იგივე ინსტრუმენტები გჭირდება, ნუ ინსტრუმენტებს გულისხმობ, ინსტინქტები, შინაარ სენსორები. მაგრამ ესე არ არის. ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება და მაგრამ შანსი იმის, რომ ერთი და მეორე იყოს, არის ამის შანსი, მაგრამ დაჭირდება რა თქმა უნდა გარკვეული დრო იმისთვის, რომ აქამდე მივიდეს. ანუ ფორმულის მრბოლელს უფრო გაუჭირდება, მოდი ესე ვიტყვი რა, მართოს რალის ავტომობილი ვიდრე რალის ფორმულა, იმიტომ რომ ფორმულის შემთხვევაში არ აძლევს უკვე გონება იმის საშუალებას, რომ ავტომობილი მართვა დაკარგული იყოს, ანუ ზღვარს გადაცდეს და მოცურებაში წავიდეს. ანუ მთელი ფორმულის თემა დგას იმაზე, რომ იმ ზღვარს მიღმა არ გადავიდეს. რალის შემთხვევაში არის აბსოლუტურად პირიქით, ანუ ზღვარს მიღმა უნდა იაროს სულ და ანუ მოცურებული უწონობაში მყოფი ავტომობილი უნდა აკონტროლო და ანუ ზღვართან თუ დადიხარ, ესე იგი სუსტი ხარ. ანუ ზღვარს მიღმა უნდა იაროს სულ. ანუ ერთი კარებს აქეთ დარი, მეორე კარებს იქეთ. ეხლა როგორ შეხვდებიან ერთმანეთს, ხო? ეს ორი თქვენ თონი ფიქრეთ. რალი მაინც როგორც არ უნდა ავიღოთ, მიუხედავად იმისა, რომ ფორმულა 1 ითვლება ტოპ ავტოსპორტის ტოპად, რალი არის გაცილებით უფრო რთული და რისკიანი. ზოგადად კარგი მძღოლი იზომება იმითი, რამდენად შეუმჩნევლად გადაადგილდება, როცა ქალაქს ეხება. ანუ შეუმჩნევლად. დინამიკას ისე უნდა მოერგოს, რომ ვერც ნელა მოსიარულეები ამჩნევდნენ, ვერც ჩქარა მოსიარულეები. ანუ არავისთვის არ უნდა იყოს ხორცმეტი. მოდი ესე ვთქვათ. რაც შეეხება კარგი მძღოლი, რომელი უფრო კარგი მძღოლი იქნება, ფორმულის თუ რალის მძღოლი, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა რალის მძღოლი, იმიტომ რომ რალიში ყველა კომპონენტი არის ერთად. ფორმულაში არის მხოლოდ ზე პროფესიული კომპონენტები. ამისი არანაირი შანსი არ გვაქვს. Ну, უახლოეს რამოდენიმე ათეულ წელიწადში ავხსნით ან ამას რატო. ფორმულა 1 ზოგადად ძალიან ძვირიანი ინდუსტრიაა. და უშუალოდ რბოლის ჩატარებასაც კი ჭირდება. ალბათ შეიძლება საქართველოს მთლიანი ბიუჯეტი არ, მაგრამ დიდი ნაწილი საქართველოს ბიუჯეტის იმისთვის, რომ საქართველოს ჩატარდეს. იმიტომ რომ ტრასას ზე უსაფრთხოების ნორმები ჭირდება. ჭირდება აგრეთვე ირგვლივ შემოგარენი მთელი სისტემა თავის ვერტფრენებით, სავატყოფოებით, ანუ ძალიან ბევრი ნორმატივია რაღაც ისეთი, რომელსაც ფიზიკურად ვერ დავაკმაყოფილებთ, ან დაგჭირდება ძალიან ბევრი ფული. და იმიტომ რომ ამდენი ფული უბრალოდ არ გვაქვს, შესაბამისად ფორმულა 1 საქართველოში ვერ მასპინძლებთ, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ არის ავტოსპორტში ესეთი სახეობები, რომელსაც დიდი სიამოვნებით გარდა იმისა, რომ სიამოვნების გარდა იქნება ძალიან პროფესიული და მსოფლიო ჩემპიონატებზე მაქვს საუბარი ავტოსპორტის სხვა სახეობებში, გვაქვს იმის შანსი საქართველოში, კერძო თბილისში უმასპინძლოთ და ხპირდებით, რომ ეს მალე იქნება. შემიძლია მაგალითი მოვიყვანო, აზერბაიჯანის მაგალითი მოვიყვანო, ფორმულა 1-მა რა ქნა აზერბაიჯანისთვის. ანუ აზერბაიჯანმა დახარჯა ძალიან ბევრი ფული და ჯერ კიდევ ხარჯავს ძალიან ბევრ ფულს და გაჩნდა მსოფლიო რუკაზე, როგორც ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა. ანუ მიუხედავად თავისი გეოგრაფიული მდებარეობისა, აზერბაიჯანში ავტოსპორტი, როგორც ესეთი განვითარებული ქვეყნის შიგნით არ არის.
ჯერ დაიწყეს ამ უმსხვილესით ფორმულა 1-ით და ეხლა მიადგნენ იმას რომ თურმე აზერბაიჯანში ნუ ეს რაც გაქვს ანუ ყავს ლოკომოტივი რომელიც ეს მიდის მაგრამ არა აქვს არც ერთი ვაგონი რომელიც უნდა წაიყვანოს ანუ რადგინა ლოკომოტივი თუ არ ექნება ვაგონები ჩვენ შემთხვევაში უკვე ძალიან ბევრი ვაგონი გვაქვს მაგრამ რაღაც ისეთი წამყვანი ლოკომოტივი ჯერ არ არის რაზეც მუშაობთ ლოკომოტივი იყოს ფიქრობ რომ ლოკომოტივს უეჭველი ვიპოვით შეიძლება არა ისეთ მძლავს როგორც ფორმულა 1-ია მაგრამ რაღაც ლოკომოტივი რომელიც ქართულ ავტოსპორტის ყველა ვაგონს ერთიანად წაიყვანს და კარგი იქნებოდა უბრალოდ მაგრამ ქვეყნისთვის მომგებიანობის გზით კონკრეტულ მაგალითებს მოვიყვან ვერ მოგცემდა ვერაფერ ხერს გეტყვით რატომ საქართველოს თან ჩატარებული იყო ევროპის ჩემპიონატი 2 წლის წინ ეს კოვიდმა გააჩერა ევროპის ჩემპიონატი დრიფტში რომელსაც მოყვებოდა დაახლოებით 30,000 გულშემატკივარი აღმოჩნდა რომ თბილისი ამისთვის მზად არ არის ანუ 30,000 გულშემატკივარს ვერ მიიღებს ვერც აეროპორტი და ვერ განთავსდებიან ვერც სასტუმროში. იმიტომ რომ სულ რაღაც 15,000 ადგილამდე ყოფილა სასტუმროებში თბილისში და აეროპორტის გამტარობა არაფრით არ ყოფნის ამას. ნუ მე ვითვლიდით სხვადასხვა გზებს საზღვრიდან დაუშვათ სომხეთი და აზერბაიჯანიდან იქ ჩამოფრიდნენ, შემოვიდნენ და ასე შემდეგ. ანუ ყველანაირი გზა ქონდა გავლილი და მაინც დავიყვანეთ იქამდე რომ 20,000 გულშემატკივარზე მეც ვერ მივიღებდით და შესაბამისად ნუ ესე იყო ჩამოყალიბებული ანუ ეს შეჯიბრი ტარდებოდა რო არა კოვიდ პანდემია გვექნებოდა უკვე ესეთი მძლავრი ეტაპი თბილისში ოღონდ 20,000 გულშემატკივრით უჩვეულოა მოდი ესე ვთქვათ რა არა ოლიმპიურად გამოიყურება ამ ხელა რისკი ანუ ოლიმპიადას მთელი არსი ოლიმპიადის ის არის რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი სპორტი ანუ აი ამ ხაზით მიდის და არა რისკისკენ ყოველ შემთხვევაში აქამდე ესე იყო და ბოლოს მაინც უკვე სხვა სახეობებიც კი იმდენად მაღალ დონეზე აიწია ყველა სახეობამ აბსოლუტურად რომ მიადგა რისკს ანუ რისკის გარეშე უკვე არ არსებობს მეგონი არც ერთი სპორტის სახეობა ამიტომ გადაწყდა რომ რისკი რადგან არის უკვე სხვა სახეობებშიც ავტოსპორტიც იყოს ამას ჩართული უკვე მიდის აქტიური მუშაობა აქეთ რომ ავტოსპორტის რაღაც დისციპლინები ჩაერთოს ოლიმპიური როგორც ოლიმპიური სახეობები და ერთ-ერთი ამის მაგალითი უკვე მესამე წელია რაც ფია საერთაშორისო ავტომობილო ფედერაცია ამაზე მუშაობს პირველი ღონისძიებაზე ჩვენ ვიყავით წარმოდგენილი Drift Games ესე ქვია უკვე ანუ რადგან ოლიმპიურ თამაშებისკენ მიდის FIA Drift Games ესე ქვია და წელსაც იქნება უკვე ჩვენი გუნდი წარმოდგენილი საფრანგეთში იქნება რბოლები და ამის შემდეგ უკვე მომავალ წლიდან არ ვიცი რამდენად მაგრამ უკვე პირველი ოლიმპიადაზე უნდათ რომ შეტანილი იქნას ავტოსპორტის რაღაც სახეობები ასე რომ ჩვენ იმ გზას ვადგავართ, რომელიც ძალიან დიდი მწვერვალებისკენ მიდის და მომავალი თაობა ვფიქრობ, რომ უკვე ამ გავლილ გზას, კარგად გატკეპნილ გზას უკვე ესე ძალიან სწრაფად გაივლის და ოლიმპიური სახეობის გამარჯვებულის უკვე მალე გვეყოლება. პირველი რასაც ვიზამდი კვანძებს ანუ უბნებს შორის დამაკავშირებელ კვანძებს გავაკეთებდი ჭრილების გარეშე ანუ გაჩერებების გარეშე რას გულისხმობ ნებისმიერ უბანში ხო შიგნით როცა მოძრაობ მნიშვნელობა არ აქვს რომელი უბანი იქნება ეს მსხვილი თუ უფრო მცირე ზომის შინ გადაადგილება ასე თუ ისე არის შესაძლებელი როგორც კი გიწევს ერთიდან მეორე უბანში გადასვლა, აი პრობლემა სწორედ აქ არის და ამიტომ უნდა ეცადო რომ უბანში იტრიალო. რადგან უბნის დამაკავშირებელი გზები პრობლემურია, ხო? ვიზამდი ესე რომ, ნუ ერთი რო შუქნიშნების თემას ამოვიღებდი რამდენად შესაძლებელი იქნებოდა რომ გაჩერება საერთოდ არ იყოს ამ ცენტრალურ დამაკავშირებელ გზებზე. შევქმნიდი ერთ ცენტრალურ გზას, აი მაგალითად სანაპიროს გამოვიყენებდი იმისთვის, რომ თავიდან ბოლომდე შეიძლებოდეს გაჩერების გარეშე გავლა. ფეხით მოსიარულეებისთვის გავაკეთებდი ძალიან მარტივ კონსტრუქციებს, ეს არაერთხელ მითქვამს და კიდევ ერთხელ ვიტყვი. ანუ წარმოვიდგინოთ აბსოლუტად ყელი გზა, აი სანაპირო წარმოვიდგინოთ, ხო? მთელი პრობლემა ისედაც საგზაო შემთხვევების, ანუ ფატალურ შემთხვევების ხდება სანაპიროზე, იმიტომ რომ იძლევა ის იმის საშუალებას, რომ ძალიან ჩქარა იმოძრაო, მით უმეტეს ღამის საათებში.
ამ სანაპიროს მივცემდი აი ესეთ ფორმას. ანუ რას გულისხმობ? ავტომობილი ცოტა აიწიოს 3 მეტრის სიმაღლეზე და დაიწიოს ისევ გზაზე. ეს რაც ამჩნევოდა ქვემო ცივცე, გავაკეთებდი იმას, რომ ფეხით მოსიარულეებს აბსოლუტურად შუქნიშნის გარეშე შეეძლოთ გავლა ერთი ტროტუარიდან მეორე ტროტუარზე. შესაბამისად, მტკვრის სანაპიროს ფეხით მოსიარულეებით შევავსებდი ველოსიპედებით, იგივე სკუტერებით, იმიტომ რომ ეხლა დღესდღეობით რაც ხდება, ხო? შეუძლებელია მოხვდეს სანაპიროზე. ანუ ეს მომენტი პირველად დავიჭრო, რომ უცხოელებამ კითხეს, ნახე რომ ეს უცხოელები რაღაც ესე ხედებოდნენ, წვალობდნენ. და ჩვენ მიჩეული ვართ, რომ ეს ჩეულებრივია, ჩვენ არ ვსეირნობთ სანაპიროზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ იმით არ ვსეირნობთ, რომ ვერ ხვდებით ამ სანაპიროზე საერთოდ. კითხე მოცხოველებს, მეთქი, რას ეძებთ, მეთქი, და მითხრეს, რომ აი იქ გვინდაო, რომ ვისეირნოთ ამ ხელა ტროტუარი, რატო არავინ არ დადისო რა და მაშინ მივხვდი, რომ იქ თურმე ვერ ხვდებით, ეს უცხოელები ჩავესვი, წრე დავარტყი და მივიყვანე ამ სანაპიროზე და იმის შემდეგ დავიწყე ფიქრი, რომ აი ესეც კი, ხო, თითქოს არაფერი, ხო, არც კი დაუკვირვები ვართ ამას, მაგრამ როგორ შეიძლება რომ ერთმანეთთან დაკავშირდეს, თან ისე რომ შუქნიშანი არ იყოს და თან ისე რომ ყველასთვის კომფორტული იყოს. წარმოიდგინეთ ახლა ავტომობილების მხრიდან რომ შევხედოთ ამას, ხო? ავტომობილებისთვის სულ მიდიხარ, არ ჩერდები, ანუ სიჩქარე დიდი არ გაქვს, მაგრამ სულ მიდიხარ, არ ჩერდები, ფეხით მოსიარულეს არ ზღუდავ, ეტლით მოსარგებლეს არ ზღუდავ, ველოსიპედს არ ზღუდავ. ახლა გადმოვიდეთ ქალაქის ნაწილში, ანუ რიგ ადგილებში, ხო, არის იმის საშუალება, რომ მსგავსი იყოს, როცა კვეთა არის რა, რომ აიწია, დაიწია და გვინდა, არ გვინდა რამდენიც არ უნდა ვეცადო, აქამდე მაინც მივალთ, ანუ გზები ერთმანეთს უნდა აცდეს შრეებად. ამის არ არის უდიდესი კონსტრუქციები საჭირო, მაგრამ მინიმალური ჩარევა აუცილებლად საჭიროა და კარგი მაგალითია იპოდრომთან გაკეთებული პატარა ესტაკადა, რომელმაც ის ადგილი, ანუ აბსოლუტურად გაუვალი ადგილი, თავიდან ბოლომდე განმუხტა, იქ იმ ადგილას საცობი აღარ არის. შევიძინე სპეციალურად დრონი ამისთვის, ციდან ვათვარიელებ ყველაფერს, მე სახლში ამ ყველაფერს ხაზავ, როგორ შეიძლება იყოს მოწყობილი ჩვენი ქალაქი და ყოველთვის მზად ვარ იმისთვის, რომ კონსულტაცია გავუწიო კონკრეტულ სამსახურებს, როგორ იყოს ის, რომ საცობი არ იყოს. ამ ქალაქში შემიძლია ხმამაღლა ვთქვა, არ იმის შანსი, რომ საცობები არ იყოს. მთავარია ამისი ნება იყოს. კი, Opel Vectra იყო ის, რომელმაც მთელი ეს ალბათ ქართული ეკონომიკაც კი გადაარჩინა, იმიტომ რომ არა ეს ავტომობილი ალბათ იმ ეპოქაში სხვა ვერაფერს ვერ მოიფიქრებთ, იმიტომ რომ უჯიშო ძაღლივით იყო, რომ ყველაფერს რო იტანს აბსოლუტურად, იმიტომ რომ იმ დროინდელ ზეთებიც კი, ანუ ზეთი რაც იყიდებოდა, რაც ძრავშთან ჩაასხა რა, არ ვიცი, ანუ Opel Vectra-ს რა ძრავი ქონდა ესეთი, რომ იმ ზეთს იტანდა, ჩათვალე რომ ქვიშას ყრიდი ძრავში და მაინც მუშაობდა. ანუ პრიუსი ეს უფრო დღევანდელობის ავტომობილია. ფიქრობ, რომ ზოგადად ჰიბრიდები და ელექტროავტომობილები მაინც მომავალი ეს არის და პრიუსების ერაც მალე დამთავრდება, ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ პრიუსი ეს იყო პირველი საფეხური ჰიბრიდებისკენ, რომელსაც რა თქმა უნდა უკვე თავიდან ბოლომდე ჭირდება მოდიფიცირება და უკვე ამაზე ძალიან ბევრი კომპანია მუშაობს და შესაბამისად ძალიან მალე უკვე ისევე როგორც ვექტრები აღარ არიან დინოზავრებივით, ესე იქნება პრიუსებიც. ყველა მშობელს ეშინია იმისი, რომ თუ შვილი ავტოსპორტში იქნება ჩართული, ის ძალიან ბევრს გარისკავს და საფრთხე შეიძლება დასრულდეს ძალიან ცუდად. ეს შეიძლება ესეც იყო წლების წინ, ანუ ათეულობით წლის წინ და ამიტომაც მოდის საფრთხეები, იქიდან მოდის ფორმულა 1, რომ ფორმულა 1-ია, არც ღვედი იყო, არც ჩაფხუტი, არც არაფერი მაშინ და უდიდესი სწრაფით ხდებოდა შეჯახებები და ძალიან მაღალი იყო რისკიც, მაღალი იყო ფატალური შემთხვევებიც, მაგრამ დღევანდელი ავტოსპორტი ესე არ არის. დღევანდელი ავტოსპორტში იმდენად კარგად არის დაცული მორბოლელი, რომ რისკი მინიმალურამდე დაყვანილი. მე ვიტყოდი აბსოლუტად პირიქით, ჯობია თუ აქვს სურვილი ახალგაზრდას რო იყოს ავტოსპორტში ჩართული, ჯობია თავიდანვე იყოს ჩართული, იმიტომ რომ ის სწორად ისწავლის რა უნდა ქნას, რა შეუძლია მას და მის ავტომობილს რა არ შეუძლია
და თვითონ არ ჩაატარებს ექსპერიმენტებს და თუ შინაგან ადამიანის მოთხოვნა აქვს, ხო, საკუთარ მაგალითზე შემიძლია ეს თქვა, 27 წლის ვიყავ, რომ საკუთარ ავტოსპორტში ჩავერთე, მთელი დანარჩენი, ანუ 27 წლამდე მოვედი, ძალიან დიდი რისკები და ძალიან ბევრი გამართლებით, ანუ რო არა ერთ-ერთი გამართლებაც კი რო არ ყოფილიყო, შეიძლება დღეს აქ არ ყოფილიყავი, ამიტომ არ უნდა იყოს გამართლებაზე დადებული ფსონი, ჯობია თავიდან ბოლომდე ჩართული იყოს თავიდანვე, იცოდეს რას რისკავს, როგორ რისკავს და პროფესიულად, ანუ მთელი აღჭურვილობით იყოს, სადაც რისკი ძალიან დაბალია. ანუ რისკი მაღალია მაშინ, როდესაც ავტომობილს მართავ სპორტულად, თითქოს და ბჭყალებში სპორტულად, ანუ გინდა რომ ადრენალინი მიიღო, არიცავ არანაირად თავს, არ გაქვს აღჭურვილობა, არც არაფერი და ამას ყველაფერს აკეთებ სადღაც ქუჩაში, როცა ველაპარაკები ახალგაზრდებს, ხო, ყველას გონია რომ ნუ მას შეცდომ არ მოუვა. Ну, კარგი, დაუშვა თუ არ მოუვა, არ და ყველას მოსდის შეცდომა, ვისაც ნაკლები მოსდის, ის იმარჯვებს შეჯიბრშიც ესეა. Ну, დაუშვა და არ მოუვა. არ არის მარტო ერთ მხარეზე. შეიძლება მეორე მხარეს, აბსოლუტ ნელ უწინარ მხარეს მოუვიდეს. შეცდომა, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს, იმიტომ რომ აქ მაღალი სიჩქარე გვაქვს, გამოიწვიოს ძალიან ცუდი შეჯახება. ამიტომ ვფიქრობ, რომ და ურჩევ მშობლებს, რომ პირიქით, ახალგაზრდებს, რომელსაც უნდათ ავტოსპორტი, ჩართონ ავტოსპორტში, ის უსაფრთხოა დღევანდელი ავტოსპორტი და ეს გამოცდილება გამოადგება ქუჩაშიც. როდესაც უცხოელები ჩამოდიან საქართველოში, თავიდან როცა იწყებენ ავტომობილის გადაადგილებას, შემდეგ უჩდება სურვილი, რომ რაღაც ისწავლონ აქაური. ანუ ექსტრემალური მართვის სკოლას პირველ დაკვეთა აქვს ის, რომ აი უცხოელი ვარ და მასწავლეთ როგორ ვიარო თბილისში. Ну, საქართველოში თლიან, მაგრამ კერძო თბილისში. მე ვიტყოდი, რომ ძირითადი რაც გვაქვს გასასწორებელი და გამოსასწორებელი ურთიერთპატივის ცემაა. ანუ მე თუ მეჩქარება, არ ნიშნავს, რომ ყველას უნდა ეჩქარებოდეს და პირიქით, მე თუ არ მეჩქარება, არ ნიშნავს, რომ არავის არ უნდა ეჩქარებოდეს. ანუ ურთიერთპატივის ცემა, ურთიერთდათმობა და ერთმანეთის გაღიმება უნდა ვისწავლოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ არ გამოიყურება შეიძლება მნიშვნელოვნად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი მარტივი მაგალითს მეყოფა გზაჯვარედინზე, მწვანე ენთო ძმაო და შუაში გავეჩხირე, ხო, ეს არასწორია, თუ გზაჯვარედინი არ იძლევა ამ საშუალებას, ისე როგორც ჭეშმარიტი ევროპელი უნდა დაველოდოთ, თუ მოგცა საშუალება გავიდეთ, თუ არ და შემდეგ, როცა უკვე წითელი აგვენთება, უკვე უნდა ვიდგეთ ისე, რომ მკვეთი არ დავაბრკოლოთ. ამიტომ ეს ერთი მაგალითი მოვიყვანე. თავარი კიდევ რაც არის, ეს არის ცოდნა. ანუ ნებისმიერ საქმეში ესეა, თუ რამე კარგად არიცი, იმას კარგად ვერ აკეთებ. ესე არის ავტომობილის მართვის დროსაც, ანუ ცოდნა ის, რაც ჩვენ ძღოლებს დღეს აქვთ, ხო, ვერც მოსხო პასუხს, იმიტომ რომ არ იყო სტანდარტი, ანუ არ იყო მოთხოვნა, რომ ცოდნა ქონოდა. მარცხნუნწუმას ვიღებდით ისე, როგორც ვიღებდით, უბრალოდ მარცხნუნწუმის აღებას ვსწავლობდით და არა ავტომობილის მართვას და მასიურად ესე იყო, ხო, ანუ არ იყო მოთხოვნა. მანამდე იყო საბჭოური ეპოქა, როდესაც შეძენაც კი შეგეძლო მარცხნუნწუმას. შესაბამისად დღეს ყველა, აბსოლუტურად ყველა, ნუ 99% ვარ თვითნასწავლი. ანუ თვითნასწავლი ძღოლების ხარჯზე უნდა შეგვქნათ როგორღაც უსაფრთხოება, რაც ნუ შეუძლებელია. რადგან აქამდე მოხვედი, ესე იგი მოგეწონა. აქ სხვა ვიდეოებიც არის და კიდევ ბევრი დაემატება. რამე რომ არ გამოგჩეს, ევროპის არქი აუცილებლად გამოიწერე. აბა.